ერაყში რუსი ბაიკერების დაკავება ქართველმა მოტოციკლისტებმა საქართველოში ერაყის საელჩოსთან გააპროტესტეს. სოლიდარობის აქციაში მონაწილეობა 20-მდე ქართველმა ბაიკერმა მიიღო. მათ საელჩოსთან გამართლებელი აქცია გამართეს და დაკავებული კოლეგების გათავისუფლება და მათი უფლებების დაცვა მოითხოვეს. მოგვიანებით ერაყის საელჩოს ერთ-ერთმა წარმომადგენელმა შეკრებილ აქციის მონაწილეებს განუმარტა, რომ დაკავებული რუსი ბაიკერები უკვე გათავისუფლებულები იყვნენ. 20 მაის 4 რუსი ბაიკერი ერაყის ქალაქ ბაღდადში დააკავეს, მათ ბრალს ჯაშუშობაში სდებდნენ. ჩვენი უახლოესი მეგობრები დაიჭერეს უაზროდ საზღვრის გადაკვეთაზე ერაყში, რომლებიც უბრალოდ მიდიოდნენ. როგორც ყოველთვის ჩვენ მოგზაურობთ, ჩვენი ერთი შვებაა, რომ ვიმოგზაუროთ ნებისმიერ კუთხეში და მაგის გამო შეიძლება დახვერეთით დაემუქრონ. რა თქმა უნდა, ჩვენ ამასთან დაკავშირებით პროტესტს გამოვხატავთ, ელემენტარულად ადამიანურ პროტესტს, მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი ჩვენნაირი ხალხი არის. და პლუს არიან ჩვენი მეგობრები, ჩვენ ბელორუსი მეგობრები, რომელიც აი ასეთ გასაჭირში ჩავარდნენ.